ძალიან კარგი სიახლეები დაბრუნდა რუსთავიორი ახალი სეზონის ფარგლებში ჩვენი მაყურებლებისთვის ინფორმაციის გაზიარებით და ერთი ამბავი რომელიც მაგითხრათ უკავშირდება ნამდვილი ექიმების გადაცემას რომელიც გაორმაგებული ძალით დაბრუნდა ამ სეზონზე და არა ერთი არამედ ორი დღე გავა ჩვენს ეთერში შაბათსაც და კვირასაც რა თქმა უნდა იქ რა გამომდინარე რომ ორმაგად დაიტვირთებიან ჩვენი ექიმები ამიტომ გჭირდებოდა დამატებითი ძალა და ეს ძალაც მოვიზიდეთ და ამიერიდან უკვე თქვენ საყვარელ ექიმების ჯარს, რომელიც არის ლევან რატიანი, ლევან ქარაზანიშვილი და რეზო ომიაძე, რომელიც დღეს სტილას სტუმრობს, შეუერთდება გიორგი ლორია, ორთოპედ-ტრავმატოლოგი, ძალიან საინტერესო ადამიანი, თავის საინტერესო ბიოგრაფიით, რეზო ომიაძეს უკარგად იცნობს ჩვენი მაყურებელი იცის, რომ 24 საათიან რეჟიმში უწევს მოქალაქეებს გაუწიოს სამედიცინო დახმარება თვალის მიმართულებით. Da, დილამშვიდობის მეგობრებო, სხვა გარემოში შევიკრიბეთ ამჯერად. Ძალიან მიხარია რა გესტუმრეთ და თქვენი განწყობები მოგვიყავით რეზო, მოდი შენ დაიწყე და მე თანდათან უკვე გიორგის განწყობასაც დავუთმოთ დრო. Მე ჩემ თავს აღარ წარგიდგენთ, მაგრამ ჩვენს ერთგულ მაყურებელს ვეტყვი, რომ დაშევახსენებ ყველას, რომ ექიმების გადაცემას ზაფხულში დაახლოებით ორი წელი, ხო, თუ არ ვცდები, შეუსრულდა და არის ამ ორი წლის განმავლობაში ჩვენი შემადგენლობით ნომერ პირველი სამედიცინო გადაცემა საქართველოს ტელესივრცეში და ამას ადასტურებს ის ფაქტი, რომ არ გახდა საკმარისი მხოლოდ ერთი გადაცემა და ამას დაემატა მეორე გადაცემა. ანუ როგორც თიკამ აღნიშნა, შაბათ კვირას თქვენ განახლებული გუნდით უყურებთ გიორგის შემოგვიერთა ჩვენი კოლეგა, ჩემი მეგობარი, მას ვიცნობდი მე დიდი ხანია და ძალიან მიხარია, რომ ჩვენი გუნდის წევრია და ვიტყვი რომ მოკლედ შაბათ კვირას ვანებივრებთ ჩვენს მაყურებელს და ახალი შემართებით, ახალი სეზონით, აგერ გუშინ უკვე ორი ჩაწერა გქონდა, ახალი სტუდია გვაქვს, განახლებული, ესე ვთქვათ, განახლებული გავხდით ნამდვილი ექიმები, ახალი რუბრიკები გვემატება, ძალიან ბევრ საინტერესო სიახლეებს გთავაზობთ თქვენ და აუცილებლად უნდა გვიყუროთ შაბათ კვირას. Gadacema ekimebs uqe akhali sakheli kvia, kho rogorc kvia. Namduli ekimi. Namduli. Da qovotis erpakidevat. Namduli ekimi. Ert-erti namduli ekimi sheizleba ro gavitsnot, imetro mainteresebs Rustavi Oramde mokle mimokhila ro gaaketot, rom ga kide uketesat gagitsnot chvenma maqurebelma. Magesalmebit, mimesalmebit maqurebels. Mi var Gheorghe Loria, ortoped traumatologi, var specializirebuli ძვლების კიდურების, ისე ვთქვი, ონკოლოგიაში, სიმსივნურ დაავადებებში, როგორც მათ პირველად წარმონაქმნებში, ასევე სხვა წარმონაქმნების მეტასტაზურ დაზიანებებში, ძვლებში. ეს სწავლება გავიარე ბოლონიის უნივერსიტეტში, რიცოლის ორთოპედიული ინსტიტუტი არსებობს ესეთი დაწესებულება, რომელმაც მათ და ჰარვარდის უნივერსიტეტმა ამ პლანეტაზე შექმნა ეს დარგი, ეს მიმართულება და ამ პლანეტაზე. მე ძალიან გამიმართლა ჩემი მასწავლებლიდან გამომდინარე საქართველოში, ვინც მიმართულება მომცა იქ და მე ესე მარტო არ ვარ, ვარ გუნდის წევრი, რომელიც ფუძეც იწყება აკადემიკოს ოთარ უდუშაურიდან, მისი პირდაპირი მოსწავლე არის ჩემი მასწავლებელი პროფესორი მიხეილ ზიმლიცკი და მე ესე ვთქვათ ამ ონკოლოგიურ მიმართულებას, რაც ბატონმა ოთარმა დაიწყო 70-იანებში, იმას ჩემმა მასწავლებმა გააგრძელა ეს 2000-იანი წლების დასაწყისში, როცა ბადრი პატარკაციშვილს ჰქონდა ბავშვთა ონკოლოგიის ფონდი, მაშინ ეს წამოიწია ეს საკითხი და ეხლა რაღაცა მესამე ტალღა გვაქვს ჩემი სახით, რომ მინიმუმ ჩვენი მოქალაქეები არ ეძებნენ საზღვარგარეთ შველას, კი, ძალიან მნიშვნელოვანია და მარტო ბავშვთა ხართ თუ მოზრდილთა? არა, ორივე, ანუ მოზრდილთა ბავშვთა და რა თქმა უნდა, შექმნილი არის ექიმების გუნდი, ანუ ერთ ადამიანს ჭირდება დაახლოებით 7-8 სხვა სპეციალისტი, რომ ერთი ისიმართოს, რა ქვია, ერთი შემთხვევა, ესე რომ ვთქვათ. და ნუ ამ ბოლო 10 წლის განმავლობაში თუ გადავხედავთ, ანუ გამოსავლიანობის გადარჩენის სტატისტიკას, ანუ სადღაც 25%-დან გადარჩენის 75%-ზე ავედით, რაც კარგი შედეგია, მე ვფიქრობ და ნუ
ჭირდება რაღაც და ახალი კიდე ტექნოლოგიები, რომლებიც ანუ აბსოლუტურად რეალური არის, უბრალოდ აქ რო კონდეს, უბრალოდ ონლაინ ხდება და უშოთ გერმანიასთან და ამერიკასთან ურთიერთობა და იქიდან რაღაცეების გაკეთება, მაგრამ იმედია რომ რამოდენიმე წელიწადში ეს ჩვენ რეალურად აქ გვექნება და რეგიონში ვიქნებით ნომერ 1. ძალიან მიხარია ესეთი საინტერესო პროფილი რო დაგვემატა და როგორ უყურებთ ზოგადად ჩვენი მოსახლეობისთვის და საზოგადოებისთვის ეს არა ფორმალურ, მაგრამ ძალიან მნიშვნელოვან სამედიცინო განათლების გაღებას ჩვენი ინტერესი საშუალებით. აი ამ პლატფორმას ასე როგორ გამოიყენებთ? პირველ რიგში ანუ ძალიან კარგია, როდესაც იძლევა სწორი რეკომენდაციები. ზოგადად ნებისმიერი ექიმის სიტყვას რეკომენდაციის სახე აქვს ამაზე, ეს არის რაღაც ტაბუ დადებული და ასე შემდეგ. მე შემდგომ ადამიანი წვითავს თავის გზას, ანუ ის როგორ მოიქცევა, მაგრამ ესეთი ანუ მეზობლების და რაღაც ნათესაობის წრიდან, ანუ ტელევიზიიდან, რომელსაც უფრო მეტი მასაზე შეუძლია, ესე ვთქვათ, ინფორმაცია მიაწოდოს, როცა მოდის სწორი მესიჯები, რომ ის ადამიანმა სწორი გადაწყვეტილება მაინც მიიღოს, როგორ უნდა მოიქცოს რაღაც გარკვეულ სიტუაციაში და ვის მიმართოს, ან რა გააკეთოს. ხო, მიმართულება არის ძალიან მნიშვნელოვანი, იმიტომ რომ ხშირად აი ამ ოქროს წუთებს იგებს ადამიანი, რაც შემდგომ მის ჯანმრთელობაზე აისახება. ეს კი პოლიპროფილური მიმართულების ჩემებს რო გავცეთ, ხო იცით ეს დაწყებული ძალიან ქალურიდან, ძალიან მამაკაცური, ძალიან ბავშვური, ძალიან სახალისო, რა გამოცდილებები არ მქონია, რა ბესო? უამრავი გამოცდილება მქონია და რა ვიცი, ძალიან ბევრი სიახლე იქნება კიდევ ერთხელ ვიძახი, იმიტომ რომ ჩვენ უნდა შევინარჩუნოთ ნომერ პირველობა სამედიცინო გადაცემის და რა ვიცი, აი შესანიშნავი ექიმი დაგვემატა და ძალიან საუკეთესო გუნდი თვართ დაკომპლექტებული. საუკეთესო გუნდი, საუკეთესო წამყვანი. თიკა უცვლელი რჩება. ხო, მე ისეთ განათლებას ვიღებს, ვიფასო მაყურებლებო და ამის რეალური შანსი გაქვთ თქვენს. იმდენი რამებით და ისეთი მადლობელი ვარ ზოგადად, რომ არსებობს ასეთი გადაცემა ჩვენ სახლზე, რომ ძალიან მართლაც როგორც გიორგი მქვა, როცა გაქვს ინფორმაცია და სწორი ინფორმაცია, მე უფრო ადვილი ხდება კონკრეტული მიმართულებებით რაღაცა ნაბიჯების გადადგმა, იმიტომ რომ იცი რომ სწორ გზას ადგახარ და სწორედ ამას ემსახურება ჩვენი გადაცემა, რომ ყველამ თავისი პრობლემის ხაზით, ესე ვთქვათ, იპოვოს სწორი გამოსავალი, მივიდეს სწორ ჩვენებაში, თუნდაც რაღაცა სიმპტომატიკით, რომელსაც ჩვენი ექიმები მოყვებიან, ამოიცნოს თავისი კონკრეტული პრობლემა. კარგად და სწორად დაყალიან და სწორად ეს არის. რა გვექნება პირველ გადაცემაში? რას ესე თქოს პირდები ჩვენს მაყურებლებს? აი ამ შაბათკვირას თუ იმ შაბათკვირას, იქი და შაბათკვირას უკვე განახლებული შემადგენლობით უბრუნდებით ჩვენს მაყურებლებს, ამ შაბათკვირასაც რა თქმა უნდა თქვენს წინაშე ვართ, უბრალოდ რა მოგუმზადეთ მაყურებელს? რა მოუმზადეთ და ნუ ყველაზე ისეთი სეზონური ეს ეხებოდა ახალ სეზონს, ანუ ბავშვების ქცევა იყო, ხო, თუ არ ცდები შემახსენეთ ეკად ძალიან საზე სკოლის დაწყებასთან ერთად. ანუ ჩვენ ძალიან საინტერესო აღარ შედგა ჩვენს სტუმართან ერთად. ხშირ შემთხვევაში მშობლებიც უწუნებენ, რომ ბავშვები არიან ზარმაცები და სასწავლო წლის დასაწყისში ეს ყველაზე მწვავე დგას ეს საკითხი და არა მარტო ბეჭდობა თუ არა, აი ამ სიზარმაცის გამო და რა ფაქტორები შეიძლება იყოს ეს გამოწვეული და ზოგადად რამდენად დამნაშავე შეიძლება იყოს მშობელი ბავშვის სიზარმაცეში? არ მოგეწონებოდათ ეს რაც თქვენ, მაგრამ აი მამას მოუწმეთ უკვე ჩვენს გადაცემაში. და ასე ღამით როგორ უნდა ვიკვებოთ სწორედ, ძალიან საინტერესო იყო ერთ-ერთი რუბრიკა, ხო, თუ რა დავარქვა. ჩვენ ყველაზე ძალიან დიდ ყურადღებას ვამახვილებთ, იმიტომ რომ ეს არის ჩვენი ყოველდღიურობა და აქედან მოდის ჩვენი ჯანმრთელობაც. გიორგი, ჩვენთვის რა იყო ყველაზე მისეთი თემა, რომელიც დაგამახსოვრდათ, რომელიც დავიწყე? ესეთი თემა, ესე ვიტყოდი, ეს არის მიოკარდიუმის ინფარქტი, რაც ნუ ძალიან სახიფათო საგანგაშო მდგომარეობა და ამის ინფორმაციის მიწოდება თუ რა სიმპტომების დროს უნდა მიმართოს ექიმს პაციენტმა და ასევე ფარისებრი ჯირკვის პრობლემები, რომლებიც სამწუხაროდ ჩვენ ქვეყანაში რაღაც გარკვეული ტიპები ენდემურიც არის რეგიონების მიხედვით და ამიტომ ამაზე დიდი ყურადღება არის მისაღწევი. მოკლედ ძალიან მიხარია, ორი მართლა უმნიშვნელოვანესი და ყველაზე აქტუალური თემა სამედიცინო, ასევე მოკლედ შაბათს უყურებთ კვირას თუ ორივე დღეს თუ გადაახვევთ და კიდე უყურებთ და დაიმახსოვრებთ და მე ჩაიწერთ კიდევაც ამ ჩემს ჩამოიწერთ,
ეს მხოლოდ მხოლოდ ჩვენ ჯანმრთელობას გამოადგება. Დიდი მადლობა ძვირფასეკებმა რომ მოხვედით, ვიცი რომ ოპერაციებზე მიგეჩქარება. აბა, ესე ქიმები რომ დავაკარო. ქირურგები დაკომპლექტდა უმეტესად ჩვენი გუნდი და მადლობას გიხდით და ერთი სული მაქვს მოვიდეს შაბათი კვირა იმისათვის რომ ჩვენ ჩვენს მაყურებელს გაუზიროთ ახალი სამედიცინო რჩევებით. მადლობა.